Верховный. Шримад Бхагаватами არის თავად უფალი, ის არის უფლის უზენაესი უფლის ლიტერატურული გამოვლენა. И прежде всего очень хочется сделать акцент, который необходим, чтобы мы могли прийти к пониманию, как вести диалог с этим удивительным Богом литературного воплощения. და ძალიან მინდა აქცენტი გავაკეთო, რაც აუცილებელია, რომ ჩვენ გავიგოთ, როგორ უნდა წარმართოთ დიალოგი ამ ლიტერატურულ გამოვლენებასთან, უფლის ამ ლიტერატურულ გამოვლენებასთან. Очень попрошу быть в видеоформате, чтобы я мог видеть лица людей, с которыми мы общаемся. ძალიან გთხოვთ, რომ ვიყოთ ვიდეო ფორმატში, რომ ხედავდე იმ ადამიანების სახეებს, რომლებთანაც გვაქვს ურთიერთობა. Это мотивирует, чтобы быть всегда в большей ответственности. ეს мотивაციას მაძლევს, რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდო. Хари Кришна Махарадж. Харе Кришна. Рад видеть вас. А божества открыты у вас? Я сейчас покажу вам, секунду. Вот добр, пожалуйста. Я очень благодарен вам за даршан. დიდი მადლობა დარშანისთვის. И говоря о том, что Шримад Бхагаватам — это сам Господь в литературной форме, давайте посмотрим, как уже некоторые традиционные религии или последователи традиционных религий относятся к своим святым писаниям. ჩვენ თქვით, რომ შრიმად ბჰაგავატამი არის ოფლის ლიტერატურული გამოვლენა და ახლა მოდი ვნახოთ ზოგიერთი რელიგიური მიმდევრები რა დამოკიდებულება აქვს თავიანთ წმინდა წერილებთან მიმართებაში. Это очень большим трепетом относится к священным писаниям. ისინი დიდი მოწიწებით ეპყრობიან თავიანთ წმინდა წერილებს. И не может быть речи о фамильярном отношении. და ფამილიარულ ურთიერთობაზე არც აქვს საუბარი. Шримад Бхагаватам должен занимать среди этих священных писаний высшее положение. შრიმად ბჰაგავატამ სამ წმინდა წერილებს შორის უმაღლესი მდგომარეობა უნდა ჰქონდეს დაკავებული. Если мы так поступим с ним, у нас есть огромный шанс войти в отношения с Шримад Бхагаватам. და თუ მას ასე მოვეპყრობით, უზარმაზარი შანსი გვექნება, რომ მასთან შრიმად ბჰაგავატამთან ურთიერთობაში შევიდეთ. У нас в сердце каждого человека есть союзник, верховная личность Бога. ყოველი ადამიანის გულში არის მოკავშირე, ღმრთების უზენაეს პიროვნება. И у нас есть шанс понравиться ему. და ჩვენ გვაქვს შანსი, რომ მას მოვეწონოთ. Если мы проявим отношение к Шримад Бхагаватам. თუ შრიმად ბჰაგავატამთან ურთიერთობას დავამყარებთ. Если вы когда-нибудь захотите обнять Господа, обнимите Шримад Бхагаватам. თუ დასმე უფლის ჩახუტება მოგინდებათ, შრიმად ბჰაგავატამს ჩაეხუტეთ. Уверяю вас, результаты вас порадуют. გარწმუნებთ, რომ შედეგი გაგახარებთ. Окей, спасибо большое. Он самый щедрый, самый понимающий, самый любящий из тех, кто может вообще проявлять эти качества. ის არის ყველაზე კეთილი, ყველაზე მოსიყვარულე მათ შორის, ვინც შეუძლიათ შეუძლია ამ თვისებების გამოვლენა. Он болельщик наш, болельщик. ის არის ჩვენი გულშემატკივარი. Ненавязчивый. თავზე არაფერს გვახობს. И всегда готовы помочь. და ყოველთვის მზად არის დაგვეხმაროს. Вот вопрос, почему же мы так далеки от такого покровителя? და ახლა კითხვა, რატომ ვართ ასე შორს ასეთი მფარველისგან? Окей. Я очень хотел бы подчеркнуть, что отношение к священным писаниям, таким как Библия, Коран, Тора, Пятикнижие,
это буддийские манускрипты. Если мы внимательно посмотрим, как люди, следующие этим традициям, относятся к святым писаниям, мы обнаружим, что они немного отличаются от нас. ჩვენ თუ შევხედავთ სხვა რელიგიის მიმდევრები, როგორ ეპყრობიან თავიანთ წმინდა წერილებს, ბიბლიანს, ყურანს, თორას და ასე შემდეგ, ჩვენ დავინახავთ new vision, что в конце не услышал. Это не просто книги, которые утешают наше сознание. ჩვენ დავინახავთ, რომ ეს არ არის უბრალოდ ის წიგნები, რომლებიც ჩვენს ცნობიერებას ამშვიდებენ. Это удивительный путь домой, от страданий к счастью. ეს არის საოცარი გზა ტანჯვიდან ბედნიერებისკენ, გზა სახლისკენ. Да, именно так. Я благодарю вас за то, что вы так активно и очень четко переводите. Я даже восполняю утраченные словарные запасы. Благодарю вас. спасибо большое. Я хочу вместе с вами приобщиться. Есть прославление Шримад Бхагаватам из Кришна Лила Ставы Шилы Санатаны Госвами. არის შრიმად ბჰაგავატამის კანდიდება კრიშნა ლილას თავადან შილა სანატანა გოსვამის. Давайте посмотрим, как эти удивительные живые существа в прямой речи обращаются к Шримад Бхагаватам. და მოდით ვიხილოთ ეს საოცარი ცოცხალი არსებები პირდაპირ როგორ მიმართავენ შრიმად ბჰაგავატამს. О Шримад Бхагаватам, о нектар, взбитый из океана священных ведических писаний. ო შრიმად ბჰაგავატამ, ო ნექტარი, რომელიც წარმოვიდა წმინდა წერილებიდან. О спелый трансцендентный плод древа ведической литературы. ო მწიფე ტრანსცენდენტულ ნაყოფო ვედური ლიტერატურის ხისა. О тот, кто украшен несметными бриллиантами духовных философских истин. ის ვინც მორთულია სულიერი ფილოსოფიური ჭეშმარიტებების ბრილიანტებით. О тот, кто дарует всему миру духовное знание. ის ვინც მთელს სამყაროს სულიერ ცოდნას ჩუქნის. О дыхание жизни для преданных вайшнавов. ო სიცოცხლის სუნთქვა ერთგული ვაიშნავთათვის. О Господь, Ты подобен солнцу, взошедшему над горизонтом, чтобы рассеять непроглядный мрак века Кали. ო უფალო, შენ გავხარ მზეს, რომელიც ჰორიზონტიდან ამოვიდა, რათა უკუნითი წყუდიადი გაეფანტა კალის ეპოქის. Воистину Ты и есть сам Господь Кришна, снова явившийся в наш мир. ჭეშმარიტად შენ ხარ თავად უფალი კრიშნა, რომელიც კიდევ მოევლინა ჩვენს სამყაროს. О Шримад Бхагаватам, я в почтении склоняюсь перед Тобой. ო შრიმად ბჰაგავატამ, მოწესებით ვიხრიქეთ შენს წინაშე. Читая Тебя, человек немедленно погружается в трансцендентное блаженство. შენი კითხვით ადამიანი მაშინვე ტრანსცენდენტულ ნეტარებაში იძირება. Поскольку Твои слуги проливают нескончаемые потоки дождя чистой любви к Богу. რადგან შენი მარცვლები ღმერთის სიყვარულის წვიმას, უსასრულო წვიმას გვასხავს. Ты заслуживаешь вечного поклонения всех и каждого. შენი მსახურებ ყოველის და თითოეულის მარადიულ თაყვანისცემას. Ибо Ты воплощение Господа Кришны. რადგან შენ ხარ უფალი კრიშნას გამოვლინება. О Шримад Бхагаватам, о мой единственный друг. ო შრიმად ბჰაგავატამო, ჩემო ერთადერთო მეგობარო, О мой спутник, о мой учитель. ჩემო თანამგზავრო, ჩემო მასწავლებელო, О мое величайшее сокровище, о мой спаситель. ჩემო უდიადესო საგანძურო, ჩემო მხსნელო, О моя удача, о мое блаженство. ო ჩემო წარმატება, ჩემო ნეტარება. Я вновь и вновь в почтении склоняюсь перед Тобой. მე კიდევ და კიდევ მოწესებით ვიხრიქეთ შენს წინაშე. Шрила Санатана Госвами ки джай. ჯაი. Итак, сегодня Экадаши.
Я поздравляю вас с этим замечательным днем. Это День Господа Хари. დღეს ეკადაშია და გილოცავთ ყოველ თქვენგან სამშესანიშნაო დღეს. ეს არის უფალი ჰარის დღე. И очень хочется оказаться полезным в этот удивительный день. და ძალიან მინდა სასარგებლო ვიყო ამ საოცარ დღეს. Этот Экадаши называется Мохини. ამ ეკადაშს ქვია მოჰინი. И вот сегодня я хочу предложить вам прочитать содержание этого Экадаши. და ახლა მინდა შემოგთავაზოთ, რომ წავიკითხოთ ამ ეკადაშის მნიშვნელობა. Юдхиштхир Ом Намо Бхагавате Васудевая. Ом Намо Бхагавате Васудевая. Ом Намо Бхагавате Васудевая. Экадаши. Юдхиштхира Махараджа сказал: о Джанардана, как называется Экадаши, дух светлых недель месяца Вайсакха, апрель-май. Как правильно соблюдать его? Милостиво поведай мне все это. Я думаю, что перевод будет довольно затруднен, или как вы считаете? Можно все как-то какие-то труднее слова не перевести, но суть перевести. Это нормально для вас, да? Да. Спасибо большое. Господь Шри Кришна ответил: о благословенный сын Дхармы, сейчас я опишу тебе, что однажды рассказал Васиштха Муни Господу Рамачандре. უფალმა იუდhishthirამ დაუსვა უფალ შრი კრიშნას შეკითხვა, რა ქვია ეკადეშს, რომელიც აპრილში და მაისში ამ მთვარის კონკრეტული მთვარის დროს არის და უფალმა კრიშნამ უპასუხა ответ не услышал. Господь Рамачандра сказал Васиштхе Муни: о великий святой, я хочу услышать о лучшем среди всех дней поста, дне, разрушающем все виды грехов и печали. უფალმა რამაჩანდრამ უთხრა ვასიშთა მუნის, რომ მე მინდა გავიგო იმ დღის შესახებ, მარხვის დღის შესახებ, რომელიც ანადგურებს ყველანაირ მწუხარებას. Я долго страдал в разлуке со своей дорогой Ситой и хочу услышать от тебя, как прекратить эти страдания. მე დიდი ხანი ვიტანჯებოდი სიტასთან, ძვირფასი სიტასთან განშორების გამო და მინდა შენგან გავიგო, როგორ შევცვლითო ეს, შევაჩერო ეს ტანჯვა. Святой Васиштха ответил: о Господь Рама, о проницательный, просто вспомнив твое имя, можно пересечь океан этого материального мира. მინდა ვასიშთამ უპასუხა, უფალო რამა, უბრალოდ შენი სახელის გახსენებით შეიძლება ამ ოკეანის გადალახვა მატერიალური სამყაროს. Ты спросил меня на благо всего человечества и для исполнения желаний всех. Я опишу сейчас этот день поста, очищающий весь мир. შენ კითხვა დამისვი მთელი კაცობრიობის სასიკეთოდ, ამიტომაც მე აგიღწერ ამ მარხვის დღეს, რომელიც სამყაროს წმენს. О Рама, этим днем является Вайсакха Шукла Экадаши, выпадающий на Двадаши. о რამა, ეს დღე არის ვაისაქა შუკლა ეკადაში, რომელიც დვადაშს ემთხვევა. Он устраняет все грехи, и его прославляют как Мохини Экадаши. ის ყველანაირ ცოდვას ანადგურებს და მას ანდიდებენ როგორც მოჰინი ეკადაშის. Воистину, о Рама, благо этого Экадаши освобождает из сетей иллюзий удачливую душу, соблюдающего его. о რამა, ეს ამ ეკადაშის დაცვა ჭეშმარიტად ათავისუფლებს სულს ილუზიისგან, რომელიც იმ სულს, რომელიც ილუზიაშია. Поэтому, если ты хочешь избавиться от страдания, соблюдай в совершенстве этот благоприятный Экадаши. ამიტომაც თუ ტანჯვიდან გათავისუფლება გსურს, დაიცვის სრულყოფილად ეს საისკეთო ეკადაში. Милостиво выслушай, как я опишу во величие. ყურადღებით მომისმინე, როგორ აღწერ მის სიდიადეს. Ибо даже просто слушая об этом благоприятном Экадаши, избавляется от величайших грехов. რადგან ამ საზეკეთო ეკადაშის მოსმინაც კი უკვე უდიადეს ცუდებისგან გვათავისუფლებს. На этом моменте я хотел бы немножко остановиться. ამ მომენტზე მინდა ცოტა გავჩერდე. Что значит услышать? რას ნიშნავს მოსმენა? Это значит дать проникнуть в сердце.
ეს ნიშნავს, რომ საშუალებას მისცემ გულში შეღწევის, Это значит принять მიღების საშუალებას и покориться. და მინდობის. Если мы покоряемся, мы проявляем э, принятие, проявляем преданность и послушание, когда мы слышим это послушание, почему называется послушанием, это означает, что мы руководствуемся этим звуком. მას ვემორჩილებით ვავლენთ ეს ნიშნავს, რომ ხელმძღვანელობთ ამ ბგერით. Вот. И если мы вот так слушаем, милостиво слушаем, ჩვენ თუ ყურადღებით უსმენთ, милостиво слушаем, მოწყალებით უსმენთ, есть, то тогда мы имеем право на это заявление, которое Господь сейчас дает. მაშინ გვაქვს უფლება ამ განაცხადზე, რასაც ახლა იძლევა უფალი. Милостиво выслушай, как я опишу его величие, ибо даже просто слушая об этом благоприятном Экадыше, избавляются от величайших грехов. მოწყალებით მომისმინე, როგორ აღწერ ამ ეკადაშის, რადგან უბრალოდ ამის მოსმენითაც კი თავისუფლებიან უდიდეს ცოდვებისგან. А что такое грехи в данном случае? Это барьеры, которые мы воздвигли своим плохим поведением. რა არის ამ შემთხვევაში ცოდვები? ეს არის ის ბარიერები, რომლებიც ჩვენი ცუდი ქცევებით აღმართეთ. И наши желания духовные, даже желания страдают из-за того, что мы вот такие баррикады воздвигли. ჩვენი სურვილები, სულიერი სურვილებიც კი ტანჯებიან ამის გამო, რომ ესეთი ბარიკადები აღმართეთ. И сегодня есть возможность стать под покровительство этого Экадыши. და ახლა გვაქვს საშუალება ამ ეკადაშის ფარულობის ქვეშ აღმოჩნდეთ. И он смоет все, что мешает нам в жизни. და ის ყველაფერს ჩამორეცხავს, რაც ხელს გვიშლის ცხოვრებაში. На берегу реки Сарасвати когда-то был чудесный город Бхадравия. მდინარე სარასვატის ნაპირზე ოდესღაც იყო საოცარი ქალაქი ფადრავი. И которым правил царь Дютиман. მას მართავდა მეფე დუტიმანი. О Рама, этот стойкий, справедливый и очень умный царь родился в лунной династии. ო რამა, ეს სამართლიანი მეფე დაიბადა მთვარის დინასტიაში. Очень умный царь родился в лунной династии. ძალიან ჭკვიანი მეფე დაიბადა მთვარის დინასტიაში. В его царстве жил купец по имени Тханапала. მის სამეფოში ცხოვრობდა კუპეც, როგორ არის ქართულად? Ваджари. ვაჭარი თანაპადა სახელით. Накопивший много зерна и денег. რომელმაც დააგროვა მრავალი მარცვლეული და ფული. Он был также очень набожен. ის იყო ასევე ძალიან ნაბაჟენ, არ ვიცი. Набожен это значит верующий. ძალიან მორწმუნე იყო, ღვთისმოსავი. Да. Набожен это значит следующий дхарме. ფარმას მიყვებოდა. Угу. Он вырыл озера, воздвиг арены жертвоприношений. ტბები გააკეთა, ასევე სხვა შეწირვის არენები აღმართა. Разбил красивые парки для блага всех жителей Бхадравати. ლამაზი პარკები ააგო ფადრავატის ყველა მცხოვრებისთვის. Он был превосходным преданным Вишну, имел 5 сыновей. და ის იყო ვიშნუს შესანიშნავი ერთგული და ჰყავდა 5 ვაჟი. Суману, Дютимана, Медхави, Сукрити и Тхриштабудхи. აი ეს 5 ვაჟი. Да. К несчастью, его сын Тхриштабудхи всегда был занят греховной деятельностью. საუბედუროდ მისი ვაჟი თრიშტაბუთი ყოველთვის ცოდულიანი საქმიანობით იყო დაკავებული. Спал с проститутками и общался с падшими людьми. სუბუქი ყოფაქცევის ქალებთან ეძინა და დაცემულ ადამიანებთან ჰქონდა ურთიერთობა. Он наслаждался недозволенным сексом, азартными играми и многими другими видами чувственного удовлетворения.
ის სიამოვნებას განიცდიდა აზარტული თამაშებით, არაკანონიერი სექსით და ბევრი სხვა სახის გრძნობათა დაკმაყოფილებით. Он не уважал полубогов брахманов, предков, старших и гостей семьи. ის არ ავასცემდა პატივს ნახევარმართებს, წინაპრებს, Он не уважал ბრაჰმანებს, ოჯახის უფროსებს, предков, старших и гостей семьи. წინაპრებს. На этом моменте хочу остановиться. На этом моменте хочу остановиться немножко, чтобы можно было понять, почему гости семьи так важны. Господь Брахма, Господь Брахма, Он велел, когда выпускал из своей школы полубогов, людей и демонов, Он велел в основу традиции заложить 4 вещи. როდესაც უფალი ბრაჰმა თავისი სკოლიდან უშვებდა ნახევარმართებს, დემონებს, ის ითხოვდა, რომ 4 რამ დაეყენებინათ ტრადიციის საფუძვლად. Матри Дево Бхава, Питри Дево Бхава, Ачарья Дево Бхава, Атитхи Дево Бхава. Это значит, что Матри Дево Бхава, это значит, принимай мать как Господа. Матри Дево Бхава ნიშნავს, რომ მიიღე დედა როგორც უფალი. Питри Дево Бхава, смотри на отца как на Бога. შეხედე მამას როგორც ღმერთს. Ачарья Дево Бхава, через учителя с тобой говорит Бог. შენი მოზღვრის მეშვეობით შენთან ღმერთი საუბრობს. Атитхи Дево Бхава, гость – это сам Вишну. სტუმარი კი თავად უფალი ვიშნუა. Поэтому здесь сейчас об этом и говорится, что последнее – это гости семьи. Зловредный Тришtabудхи без разбора тратил добро отца, всегда ел недозволенную пищу и пил много вина. ეს დრიშტაბუთი ხარჯავდა მამამისის ქონებას, ყოველთვის სვავდა ღვინოს. Однажды Дханапада, увидел Тришtabудхи, идущим по дороге в обнимку с проституткой, выгнал его из дома. ერთხელ თანაპადამ დაინახა დრიშტაბუთი ეხუტებოდა მსუბუქი ყოფაქცევის ხალხს და ის სახლიდან გააგდო. Все родственники очень осуждали Тришtabудхи и сторонились его. და ყველა ნაცავი მას ერიდებოდა და განიკითხავდა. После того, как он продал свои украшения и стал бедняком, проститутки также отвернулись от него и издевались над его нищетой. როდესაც მან დახარჯა მთელი თავის ქონება და გაღარიბდა, მსუბუქი ყოფაქცევის ქალებიც დასცინოდნენ მას და ერიდებოდნენ. Теперь Триштабудхи был полон беспокойства и к тому же голоден. ახლა უკვე დრიშტაბუთი იყო სუხილით სავსე და თანაც მშიერი. Он думал, что мне делать, как поддержать себя. ის ფიქრობდა, რა გავაკეთო, როგორ შევინარჩუნო ჩემი თავი. Он стал воровать. და დაიწყო ქურდობა. Царские стражники поймали его, но узнав, что его отец прославленный Дханапала, отпустили. სამეფო შეკრიკებმა მცველებმა ის დაიჭირეს, მაგრამ როდესაც გაიგეს ვინ იყო მამამისი, გაუშვეს ის. Его ловили и отпускали много раз. მას იჭერდნენ და უშვებდნენ მრავალჯერ. Но в конце концов Триштабудхи был пойман, закован в кандалы и избит. მაგრამ საბოლოო ჯამში კანონის ბორკილებით დაიჭირეს ის და სცემეს. Избив его, царские управляющие сказали: «О злонамеренный, тебе нет места здесь». და როდესაც სცემეს, სამეფო მმართველებმა უთხრეს, შენი ადგილი აქ არ არის, ბოროტმოქმედო. Однако отец освободил Триштабудхи, который сразу же отправился в лесную чащу. მაგრამ მამამისმა გაათავისუფლა თრიშტაბუთი, რომელიც მაშინვე ტყეში გაემართა. Он бродил по лесу, очень страдая от голода и жажды. ის ტყეში დახეტიალობდა და ძალიან იტანჯებოდა შიმშილისგან და წყურვილისგან. В конце концов, для пропитания он стал убивать львов, оленей, кабанов и волков. საბოლოო ჯამში გამოკვებისთვის მან დაიწყო ირმების, მგლების და სხვადასხვა ცხოველების ხოცვა. В его руках всегда был наготове лук, а через плечо перекинут колчан с острыми стрелами. მას ყოველთვის მზად ჰქონდა მშვიდი და ასევე ისრებით ჰქონდა გადაკიდებული. Также он убил и многих птиц, чакор, павлинов, канг и голубей.
მრავალი ჭიტი მოკლა, მათ შორის ფარშევანგი, მტრედი Без колебаний убивал он птиц и зверей, грехи его день ото дня возрастали. და ის კლავდა უმოწყალოდ ცხოველებს, ფრინველებს და ამგვარად მისი ცოდები იზრდებოდა სულ. В дополнение к своим предыдущим грехам, он теперь погрузился в океан великого греха. ახლა თავის წინა ცოდებს მიემატა სხვა ცოდები და ჩაიძირა ის უდიადესი ცოდების ოკეანეში. Хриштра-Будхи был несчастен и обеспокоен, но однажды вместе с Вайсакха, силой какого-то доброго дела, совершенного в прошлом, он набрел на священный ашрам Каундини Муни. ის ძალიან უბედური იყო, მაგრამ ერთხელ ვაისაქას თვეში ერთ-ერთი ბრძენის წმინდა აშრამს მიაგნო ალბათ დიდი წყალობის გამო, წინა ცხოვრებების გამო. Великий святой только что совершил омовение в Ганге, и вода капала с него. დიადმა წმინდანმა ესე საშიასრულა განბანვა მდინარეში და წვეთები ჩამოსდიოდა მას. Триштабудхи представилась великая удача дотронуться до этих капель, стекающих со святого. რიშტაბუთის კი დიდად გაუმართლა, რადგან შეეხო ამ წვეთებს, რომლებიც ამ წმინდანისგან ჩამოდიოდა. Мгновенно Триштабудхи освободился от невежества, и последствия его грехов уменьшились. ამგვარად ის მაშინვე გათავისუფლდა უგუნურებისგან და შემცირდა მისი ცოდვები. Выражая свое смирение, почтение к Андине Муни, Триштабудхи со сложенными ладонями молил его. და პატივს სცემდა ამ ბრძენს და მოწიწებით დაიწყო ლოცვა. О, великий Брахман, пожалуйста, расскажи мне, какое искупление могу я совершить? ოდიადო ბრაჰმანო, გთხოვ, მითხარი, როგორ შეიძლება გამოვისყიდო. В своей жизни я сделал много греха, и теперь очень несчастен. ჩემს ცხოვრებაში მრავალი ცოდვა მაქვს ჩადენი და ახლა ძალიან უბედური. Великий Риши ответил: сынок, слушай с большим вниманием. Выслушав меня, ты освободишься от всех грехов. დიადმა რიში მოპასუხა, შვილო, დიდი ყურადღებით მომისმინე, ჩემი მოსმენით ყველა ცოდვისგან გათავისუფლდები. В светлую половину месяца Вайсакха наступит священный Мохини Экадаши, обладающий силой уничтожать такие грехи, огромные и тяжелые, как гора Сумеру. ვაისაქათვის ნათელ ნახევარში მოჰინი ეკადაში დადგება, რომელიც საშუალებას მოგცემს ისეთი ცოდვებიც კი განიწმინდო, როგორც მთა სუმერუა. Если последуешь моему совету с преданностью, будешь поститься этот день Экадаши, который так дорог Господу Хари, ты освободишься от последствий всех грехов многих жизней. თუ ჩემს რჩევას დაუჯერებ და იმართმულებ ამ დღეს, რომელიც ასეთი ძვირფასია უფალი ჰარისთვის, გათავისუფლდები შენი ცოდვებისგან მრავალი ცხოვრება. С огромной радостью, выслушав эти слова, Триштабудхи пообещал поститься Мохини Экадаши в соответствии с указаниями святого. დრიშტაბუთი მოისმინა მისი სიტყვები და დააპირდა, რომ როგორც მან თქვა, ისე იმართმულებდა შესაბამის დღეს. О лучший из царей, о Рама, соблюдая полный пост Мохини Экадаши, грешник Триштабудхи, непутевый сын купца Тханапалы, стал безгрешен. ო საუკეთესო ადამიანთა შორის რამა დრიშტაბუთი ამ ეკადაშის დაცვით გახდა უცოდველი. Впоследствии он обрел чудесный трансцендентный облик и беспрепятственно отправился в высшую обитель Господа на спине Гаруды, носящего Вишну. საბოლოო ამის შედეგად ман მიიღო ძალიან კარგი გარეგნობა და გარუდათი წავიდა უფლის უმაღლეს სამყოფელში. О, Рама, день поста Мохини Экадаши рассеивает тьму иллюзорной привязанности к материальному существованию. ო რამა მოჰინი ეკადაშის მარხვით იქრება ყველანაირი წყუდიადი მატერიალური არსებობის. Поэтому нет лучшего дня во всех трех мирах. ამიტომაც არ არსებობს ამაზე უკეთესი დღე მთელ სამ სამყაროში. Господь Кришна завершил и такое Юдхиштхира, ни паломничество, ни жертвоприношение, ни милостыня не могут дать даже 16-й части блага, полученного моим искренним преданным соблюдающим Мохини Экадаши. და უფალმა კრიშნამ უპასუხა იუდჰიშთირას,
არც შესაწირის გაღება და არც სხვა რაღაცეები ამის მე-16-საც არ მისცემს ადამიანს, რასაც აძლევს მოჰინი ეკადაშის დაცვა ჩემს ერთგულებს. Экадаши, слушай, окей. Соблюдающий Мохини Экадаши, слушающий же и изучающий величие Мохини Экадаши достигает блага, равного раздаче в милостыню 1000 коров. ვინც მოჰინი ეკადაშს იცავს ან ისმენს მის სიდიადის შესახებ, იღებს ისეთ სიკეთეს, რასაც მიიღებდა ათასობით ძროხის დარიგებით. Так заканчивается повествование о славе Вайсакха Шукла Экадаши или Мохини Экадаши из Курма Пураны. ასე სრულდება განდიდება ვაისაკა შუკლა ან მოჰინი ეკადაშისა კურმა პურანიდან. Харе Кришна, я хочу подчеркнуть несколько моментов, которые здесь необходимо, на мой взгляд, утвердить в нашем сознании. მინდა ხაზი გაუსვა რამდენიმე მომენტს, რაც აუცილებელია, რომ ჩვენს ცნობიერებაში გამყარდეს, გამტკიცდეს. Здесь очень часто говорится о благе. აქ ძალიან ხშირადაა საუბარი სიკეთეზე. В чем же это благо? Это должно отразиться в нашем сознании. რაშია ეს სიკეთე? ეს ჩვენს ცნობიერებაში უნდა აღიბეჭდოს. Оболочка остается прежняя, но внутренняя начинка меняется. არა გარსი იგივე რჩება, მაგრამ შინაგანი შემცველობა იცვლება. Это, как Шрила Прабхупада повествует, это когда капаешь в чернильницу молоко, в конце концов остается молоко в чернильнице. ეს როგორც შილა პრაბჰუპადა ხსნის, როდესაც კალმის მელანს აწვეთებ რძეში, უпроსორად რძეს აწვეთებ მელნიან ჭიქაში, ის საბოლოო ჯამში რჩება მხოლოდ რძე. И сегодня есть возможность заполнить нашу чернильницу молоком. და დღეს კი გვაქვს საშუალება ჩვენი მელანი შევავსოთ რძით. Нам необходимо еще, может быть, несколько раз внимательно перечитать, переслушать, что это за удивительный день, и последовать советам. მე კიდევ რამდენჯერმე უნდა მოვისმინოთ ამ საოცარი დღის შესახებ და ამ რჩევას მივყვეთ. В итоге наши удачи и неудачи, они все исходят только из внутреннего нашего мира. საბოლოო ჯამში ჩვენი ყველა წარმატება და წარუმატებლობა ჩვენი შინაგანი სამყაროდან გამომდინარეობს. Одним словом, мы эманируем в мир наше состояние. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვა, ემანირებას ვახდენთ სამყაროში ჩვენი მდგომარეობის. И, соответственно, отношение к нам и возникает. და შესაბამისი ურთიერთობაც ჩნდება დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. Вдели чиловши цицновао. Так говорят в Грузии. ასე ამბობენ საქართველოში. То есть содержание, важно содержание, внутреннее содержание. მნიშვნელოვანია შინაგანი არსი, რაც გვაქვს. И вот сегодня есть возможность включить этот духовный керхер и отмыться полностью от всей накопившейся грязи. ახლა კი გვაქვს საშუალება ჩავხტოთ ეს სულიერი შინაგანი შადრევანი და გავიწმინდოთ ყველანაირი ჭუჭყისგან. Суть в чем? Дело в том, что когда мы совершаем аскезу, это кажется, что это трудно, но результат радует. Каждый кусочек просада, он приходит как нектар потом. საქმე იმაშია, რომ ასკეზების შესრულება შეიძლება რთულად მოგოჩვენოს, მაგრამ შედეგი გვახარებს. შემდეგ პრასადის ყოველი ნაწილი ნექტარივით გვეჩვენება. Поэтому я с радостью поздравляю вас с этим удивительным днем Экадаши. ამიტომაც სიხარულით გილოცავთ ამ საოცარ დღეს ეკადაშს. Мохини Экадаши. მოჰინი ეკადაშს. И я заметил, что мы все были очень внимательны, значит, вы удачливые души. შევამჩნიე, რომ ყველა ძალიან ყურადღებით იყავით, ანუ წარმატებული, იღბლიანი სულები ხართ. Я с радостью желаю вам успеха в этом непростом пути.
გისურვებთ წარმატებებს ამ რთულ გზაზე. У нас, если есть еще немножко времени, мы почитаем Шримад Бхагаватам. თუ გაქვს კიდევ ცოტა დრო, წავიკითხავთ შრიმად ბჰაგავატამს. Кто-то есть здесь, который регламентирует время? ვინმე არის აქ, ვინც დროის რეგლამენტებას ახდენს? Сколько у нас есть немножко времени, чтобы можно было почитать Шримад Бхагаватам? გვაქვსო დრო ცოტა რომ შრიმად ბჰაგავატამი წავიკითხოთ. Да, у нас есть время до 9 или 9:15, как ты можешь. Я благодарю вас. 9:15. Хорошо, очень хорошо, спасибо. Да. Мгм. Ага. Шримад Бхагаватам, 6 песнь, 4 глава, 33 текст. Очень интересный текст, просто настолько богатый, что просто обойти его, это будет неразумно. ძალიან საინტერესო ლექსი გვაქვს მე-6 სიმღერის მე-4 თავის 33 ლექსი. Yo anugraham bhajatam paddamulam anamarupa bhagavan anantah namani rupani cha janma karma phir bhejje samahya paramam prasидату. Я прочитаю перевод и комментарии его божественной милости Бхактивиданты с вами Шилы Прабхупады. Вездесущий, обладающий непостижимыми совершенствами, Верховный Господь, чьи имена, облики и деяния нематериальны, особенно благоволит к своим преданным, которые неустанно поклоняются Его лотосным стопам. Он милостиво являет свои разнообразные игры, а в играх свои божественные имена и облики. Да будет милостив ко мне Всевышний, нетленный, полный знания и блаженства. Вот это содержание, которое достойно большого ретрита. ამ ლექსის შემცველობა დიდი რეტრიტის ღირსია. Но учитывая, что у нас есть какой-то регламент по времени, мы просто попробуем очень внимательно услышать содержание этого стиха. მაგრამ რადგან დროის რეგლამენტი გვაქვს, უბრალოდ ვეცადოთ ყურადღებით მოვისმინოთ რა წერია ამ ლექსში. Комментарий его божественной милости Бхактивиданты Свами Шилы Прабхупады. Шила Шидхара с вами объясняет значение слова «анама рупах» следующим образом. Мы будем перевод читать, нет? Вы можете прочитать все комментарии, я все перевод потом. Все Окей, прочитаю. хорошо. Шила Шидхара с вами объясняет значение слова «анама рупах» следующим образом. «Анама» без имени означает, что имя Верховной Личности Бога нематериально. Пракрита нама рупа рахитопи, а Джамилов произнес имя Нараяны, подзывая сына, но этого было достаточно, чтобы он обрел спасение. Значит, Нараяна – необычное земное имя. Имена Верховного Господа не не принадлежат к материальному миру, на что в этом стихе указывает слово «анама». Звуки мантры Хари Кришна всецело духовны, как духовное тело Господа, Его пришествие и Его деяния. Оказывая беспричинную милость и преданным, и непреданным, Верховный Господь Кришна не сходит в материальный мир и являет свои трансцендентные образы, имена и игры, но находятся глупцы, которые не понимают этого. Они думают, что имена, воплощение и деяния Господа материальны, и потому заявляют, что у Господа вообще нет ни имени, ни формы. При внимательном рассмотрении оказывается, что утверждение непреданных, согласно которому у Бога нет имени, в сущности не противоречит утверждению преданных о том, что имя Бога нематериально. Верховный Господь не имеет материального имени и материального облика.
Он не рождается и не умирает, но при этом он сам говорит о своем рождении. Джанме. В Бхагавад-гите 4.6 сказано Аджоапи сан авяятма Путанам Ишваропи сан Пракритим свам Адхиштхаям Самбхавами Атмамаяям. Господь нерожденный, Аджа, и его тело не подвержено тем изменениям, которые подвержены материальные тела. И все же он не сходит в материальный мир, всегда оставаясь при этом на духовном уровне Шудха-саттва. Так из особой милости к тем, кто предан ему, Господь являет свои божественные образы, имена и деяния. Другие могут сколько угодно спорить о том, обладает абсолютно истина, форма или нет, но преданный по милости Господа воочию лицезреет его и черпает в этом духовное блаженство. Недалекие люди утверждают, что Господь бездействует. Разумеется, ничто и никто не понуждает его к действию. Однако в конечном счете все, что делается, совершает он сам, ибо без его позволения мы бессильны что-либо сделать. Глупцы не видят, как действует Всевышний, и не замечают, как он направляет деятельность материальной природы. Его энергия, проявляющаяся в бесчисленном множестве видов, действует совершенно. На тася карям каранам ча видяте, на тат самаш чапхят хикаш ча дриштаем, дришьяте. Парасya Шактир Вивид Хайва Шруяте Свабхавики Джанана Бала Крияча. Швиташвара Упанишад. Господу нет необходимости делать что-либо самому. Его энергия действует совершенным образом и немедленно исполняет любое его желание. Однако те, кому Верховный Господь не открыл себя, не видят его действий и потому считают, что даже если Бог существует, то Он бездействует или у Него нет имени. У Господа всегда были и есть имена, ибо эти имена происходят от Его божественных деяний. Господь – это гуна карма нама. Ему дают имена по Его деяниям и свойствам. Имя Кришна, к примеру, значит «всепривлекающий». Божественные качества Господа необыкновенно привлекательны. Ребенком он поднял холм Гавардхана и убил многих демонов. Эти деяния восхищают людей, поэтому его величают Гиридхари, Мадхусуданы, Акханишудханы и другими именами. Господа также называют Нанда Тануджи, поскольку он играл роль сына Махараджи Нанды. Эти имена Бога известны давно, но непреданные не могут их понять, поэтому Господа иногда называют Анамой, не имеющим имени. Это значит лишь то, что у Господа нет материальных имен. Все его деяния духовны, и потому все его имена тоже духовны. Как правило, неразумные люди считают Господа бесформенным. Чтобы рассеять их иллюзии, Господь не сходит в этот мир в своем изначальном облике, образе Кришны, Сачит Ананда Виграха. Он участвует в битве на Курукшетре, совершает многочисленные подвиги, чтобы защитить своих преданных и уничтожить демонов. Паритраная садхунам винашая ча душкритам. Так он являет свою милость. Приходя в этот мир, Кришна желает показать, что он вовсе не бестелесный и не бездеятельный, как о нем думают глупцы. Деяния Господа столь замечательны, что повторить их не может никто. Хотя Кришна явился на земле в образе человека, он взял в жены 16108 царевен, что для человека попросту невозможно. Эти необычные деяния Господь вершил для того, чтобы показать людям, как Он велик, милосерден и добр. Деяниям Господа нет счета, поэтому у Него, кроме изначального имени Кришна, Кришнасту Бхагаван Сваям, есть бесчисленное множество других имен. Аре Кришна. Я прочитаю перевод стиха.
ლექსის თარგმანი წარმოუდგენელი სრულქმნილების მქონე ღმრთების უზენაესი პიროვნება, რომლის სახელები, ფორმები და გართობები სულიერია. იგი განსაკუთრებით მოწყალია ერთგულების მიმართ, მის ლოტოსის და რიტერფებს რომ ეთაყვანებიან. ამრიგად იგი მოწყალე დავლენს თავის მრავალგვარ გართობებს, ხოლო თავად გართობებში ტრანსცენდენტურ სახელებსა და ფორმებს. დაემოწყალე იყოს ჩემდამი ღმრთების უზენაესი პიროვნება, უკვდავით, ცოდნითა და ნეტარებით სავსე. Комментарий тоже прочитать или не надо? Ну, мне бы, конечно, очень хотелось, но из-за того, что времени немного, давайте мы немножко резюмируем комментарий, хорошо? Хорошо. Да. Из комментариев его божественной милости Бхактивиданты Свами Шри Прабхупады я сделал несколько особенных отметок для себя. შილა პრაბჰუპადას კომენტარებიდან რამდენიმე რაღაცები მოვინიშნე. И первое из них, Шрила Прабхупада говорит о том, что встреча с Богом возможна. პირველი რასაც ამბობს შილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ ღმერთთან შეხვედრა შესაძლებელია. Он заявляет, Господь, что Шрила Прабхупада заявляет о том, что милостью Верховной Личности Бога преданный видит его духовным взглядом. შილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ მისი წყალობით ერთგული ხედავს მას სულიერი თვალებით. Вот Шрила Прабхупада говорит, оказывая беспричинную милость и преданным, и непреданным, შილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ ის უიზესო წყალობას აძლევს არაერთგულებსაც და ერთგულებსაც. он является, но преданные его видят, а непреданным он сокрыт. აი ის ევლინება, მაგრამ ერთგულები ხედავენ და არაერთგულები ვერ ხედავენ. На Курукшетре Господь явил себя в полной своей красе. უფალი კურუქშეტრაზე სრულიად მთელი თავის სილამაზით გამოავლინა თავის თავი. И те, кто имели божественное сознание, они видели, и слышали и чувствовали присутствие Господа. და ვისაც ღვთაებრივი ცნობიერება ჰქონდა, მას ხედავდნენ, გრძნობდნენ მის თანამყოფობას. Но те, которые были ослеплены вожделением, у них не было даже шанса увидеть его. მაგრამ ისინი, ვინც უნებით იყვნენ დაბრმავებულნი, შანსიც კი არ ჰქონდათ მისი ნახვის. Меня очень вдохновило то, что Шрила Прабхупада говорит, что Верховный Господь Кришна не сходит к преданному и являет себя в полной мере. მე ძალიან გამამხნევა ის, რასაც შილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ უზენაესი უფალი ერთგულთან მოდის და სრულიად ევლინება მას. И сегодняшний день, который называется Мохини Экадаши, და დღევანდელ დღეს, რომელსაც მოჰინი ეკადაში ჰქვია, это приблизит нас к тому моменту обязательно, что мы сможем увидеть Господа. ეს აუცილებლად მიგვაახლოვებს იმ მომენტს, როდესაც შევძლებთ უფლის ნახვას. Вот я хочу прочитать цитату. Это из комментариев Бхактивиданты Свами Шрилы Прабхупады. მინდა ციტატა წავიკითხო კომენტარებიდან. Одну секунду. Сейчас. Простите. Так из особой милости к тем, кто предан Ему, Господь являет свои божественные образы, имена и деяния. ამგვარად განსაკუთრებული წყალობის გამო მათთან ვინც მისთან ერთგულია, ის ულენს მას თავის ღვთაებრივ გართობებს. Другие могут сколько угодно спорить о том, чем обладает абсолютная истина, форма или нет, но преданный по милости Господа воочию лицезреет его и черпает в этом духовное блаженство. შრომა შეიძლება მარადიულად ეკამათონ ერთმანეთს რა აქვს უზენაეს უფალს, ფორმა აქვს თუ არა აქვს, მაგრამ მისი ერთგულები პირდაპირ ხედავენ მის ღვთაებრივ სახეს. Почему мы делаем акцент на духовном блаженстве?
რატომ ვაკეთებთ აქცენტს სულიერ ნეტარებაზე? Потому что это наша истинная природа, быть в блаженном состоянии. იმიტომ რომ ეს ჩვენი ჭეშმარიტი ბუნება ავიღოთ ნეტარ მდგომარეობაში. То есть, когда мы черпаем духовное блаженство в этих отношениях, мы уже из трех качеств духовных одно реализуем в полной мере. ანუ როდესაც ამ ურთიერთობებში ვიღებთ ნეტარებას, ამ სამი სულიერი თვისებიდან ერთის სრულიად რეალიზებას ვახდენთ. И два других качества – это вечность и полное знание. ორი სხვა თვისება კი არის მარადიულობა და სრული ცოდნა. Поэтому все, что делается в духовном блаженстве, это имеет очень удивительные последствия. ამიტომაც რაც სულიერ ნეტარებაში ხორციელდება, ყველაფერს აქვს ძალიან საოცარი შედეგები. Шрила Прабхупада часто очень подает такой пример, как любовь матери к ребенку. პრაბჰუპადას ძალიან ხშირად მოხავს მაგალითი დედის სიყვარულის თავის შვილის მიმართ. Для матери это естественно, любить ребенка. დედის მხრიდან ბუნებრივია შვილის სიყვარული. Это сердечная связь. ეს არის გულის კავშირი. И она всегда чувствует, если с ребенком что-то не так. და ყოველთვის იგრძნობა, როდესაც შვილს რაიმე უჭერს. По этой причине духовное блаженство означает, что в этом настроении все возможно. ამ მიზეზით სულიერი ნეტარება ნიშნავს, რომ ამ განწყობით ყველაფერი შესაძლებელია. Настоящее духовное блаженство может явиться только в любовных отношениях. ნამდვილი სულიერი ნეტარება მხოლოდ სასიყვარულო ურთიერთობებში შეიძლება გამოვლინდეს. Когда есть любовь, и она чиста в своих мотивах, нет ничего невозможного. როდესაც არის სიყვარული და მოტივებიც წმინდა, არაფერია შეუძლებელი. В материальном мире все двойственно и все подвержено калькуляции. მატერიალურ სამყაროში ყველაფერი ორმაგია და ყველაფერი კალკულაციას ექვემდებარება. Потому что есть двойственность. რადგან არის ორმაგობა. Если есть блаженство, есть расплата за блаженство. როდესაც არის ნეტარება, არის გადახდა ნეტარებისთვის. Но духовное блаженство оплачено Богом. მაგრამ სულიერი ნეტარება ღმერთს აქვს გადახდილი. Возьмем простой пример, какой может быть слабым аналогом. შეიძლება რაიმე ანალოგი მოვიყვანოთ. Например, у меня был такой период, когда один очень богатый человек попросил меня о услуге. Ну, мне свойственна какая-то природная аномалия, вот так будем говорить, да? ერთხელ მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ ერთმა ძალიან მდიდარმა ადამიანმა თხოვა დახმარება და ეს ბუნებრივი ანომალია ჩვევადია ჩემთვის. И мы на его самолете полетели в Амстердам, Нидерланды. და მისი თვითმფრინავით ჩვენ გავფრინდით ამსტერდამში, ნიდერლანდებში. Ну, мы когда приземлились к самолету, подъехал лимузин, и из него выскочил чиновник. მაგრამ როდესაც დავეშვით, დავფრინდით, ლიმუზინი მოვიდა თვითმფრინავთან და ჩინოვნიკი გადმოვიდა. И он тут же нам проштамповал паспорта на месте. და ადგილზევე პასპორტები დაშტამპა. Он остался на поле, а мы уехали в Гаагу. ის იმუველზე დარჩა, ჩვენ კი წავედით. И на этом лимузине мы приехали в Гаагу, пятизвездочную гостиницу, и он мне говорит: пожалуйста, приоденься, там есть бутик. და ამ ლიმუზინით ჩვენ წავედით 5 ვარსკვლავიან სასტუმროში და მან თხოვა რომ გამოიცვალე. И я его спросил, какой лимит? მე კითხე, ლიმიტი რა არის? Он говорит: без лимита, все, что тебе там понравится. მაკი მითხრაული მეთod, რაც მოგეწონება ის ჩაიჭი. Там было много интересных вещей, очень дорогих. Там часы были Патер Филипп, там еще какие-то другие дорогие аксессуары. ძალიან ბევრი საინტერესო და ძვირფასი აქსესუარები იყო, საათებიც იყო და ბევრი რამ. Но я был равнодушен к этому всему, я просто вынужден был подчиниться, иначе нам был дресс-код, я должен был выглядеть немного прилично с их позиции.
მე გულგრილად ვიყავი ამ ყველაფრის მიმართ, მაგრამ უნდა დავმორჩილებოდი, რადგან დრეს-კოდი იყო და კარგად უნდა გამოვყურებოდი მეც. В итоге ко мне подошла эта продавщица, она была полька, но русский она хорошо знала, помогла мне, в общем, выбрать и костюм, и обувь, и носки, и рубашки. И все это выглядело очень прилично. საბოლოო ჯამში გამყიდველი დამეხმარა არჩევაში, იყო ყველაფრის არჩევაში და ძალიან კარგად გამოვიყურებოდი ბოლოს. И я не чувствовал груза, что мне надо оплачивать все это. და მე არ გვძნობდი იმ ტვირთს, რომ ამ ყველაფრის გადახდა მომიწევდა. Это все было уже оплачено, но не мной. ეს ყველაფერი უკვე გადახდილი იყო, მაგრამ არა ჩემით. Теперь я не буду дальше вас грузить, что там было и как там было. Я просто хочу сказать, что если человек так может, что же может Кришна? მე აღარ დაპირთავთ გაგრძელებით, უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ თუ ადამიანს ასე შეუძლია, კრიშნას რაღა შეეძლება. В Шримад Бхагаватам первой песне говорится о том, что нет ничего невозможного для Верховной Личности Бога. შრიმად ბჰაგავატამის პირველ სიმღერაში ნათქვამია, რომ არაფერია ღვთების უზნაეს პიროვნებისთვის შეუძლებელი. А в 4.38 Бхагаватам Шри Кришна говорит прачетам, сыновьям Прачина Бархишаты: «Я так доволен вашим дружелюбием между собой, так вы дружите между собой». შრიმად ბჰაგავატამის И, მეოთხე სიმღერის 38 თავში პრაჩეტებს კრიშნა ასევე ეუბნება, მე ისეთი კმაყოფილი ვარ თქვენი თანამშრომლობით. и у вас только одно деяние, преданное служение. თქვენ ერთი საქმიანობა გაქვთ, ერთგული მსახურება. Просите любого благословения. ხოვეთ ნებისმიერი წყალობა. Теперь давайте посмотрим, что это за слова, которые изошли из уст Верховной Личности Бога, слово «любое». ახლა დამოდი დავფიქრდეთ, რა ნიშნავს ეს სიტყვა, რომელიც ღვთების უზნაეს პიროვნების წარმოთქვა, სიტყვა ნებისმიერი. Это же зависит только от нашего внутреннего размера, больше ни от чего. ეს მხოლოდ დამოკიდებულია ჩვენი შინაგანი ზომით, მეტი არ აქვთ. То есть любое, это значит, можно попросить хоть планету. Дхрува Махараджа, он это создал планету. ნებისმიერი ნიშნავს, რომ შეგიძლია პლანეტაც ვთხოვოთ, რომ მაჰარაჯს მან პლანეტა შეუქმნა. Все ограничивается только нашим желанием, нашей смелостью и чистотой. ყველაფერი მხოლოდ შემოსაზღვრულია მხოლოდ ჩვენი სურვილით, ჩვენი სისუფთავით და გამბედაობით. И вот возвращаясь сейчас к комментариям Шрилы Прабхупады, это очень хочется утвердить, что встреча с Богом возможна. ახლა პრაბჰუპადას კომენტარებს რომ დავუბრუნდეთ, ძალიან მინდა გავამყარო ის, რომ ღმერთთან შეხვედრა შესაძლებელია. И это может случиться с нами здесь и сейчас. და ეს შეიძლება გადაგვდეს ჩვენ აქ და ახლა. И это может быть благословением всем тем, кто знает нас. და ეს შეიძლება იყოს წყალობა ყველა მათგანისთვის, ვინც ჩვენ გვიცნობს. Потому что они все связаны с нами. რადგან ისინი ჩვენთან არიან კავშირში. Мы эманируем, и они эманируют к нам. ჩვენს ვემანირდებით და ისინიც ემანირდებიან ჩვენთან. Если мы счастливы в своей духовной жизни, это счастье растекается к ним тоже. თუ ჩვენ ბედნიერნი ვართ ჩვენ სულიერ ცხოვრებაში, ეს ბედნიერება მათაც ახდევთ. И, разумеется, вся жизнь, даже греховная жизнь людей, которые связаны с нами, очищается. და ამის მეშვეობით, ვინც ჩვენთან არის დაკავშირებული, ყველა ცხოვრება იწმინდება, მათ შორის ცოდულიანი ადამიანების ცხოვრებაც კი. Я хочу подчеркнуть, что сегодня, справляя этот удивительный день Мохини Экадаши, вы справляете очень большой праздник для всех своих близких. და მინდა ხაზი გაუსვა, რომ მოჰინი ეკადაშის აღნიშვნით თქვენ ძალიან დიდ დღესასწაულს აღნიშნავთ ყველა თქვენი ახლობლებისთვის. Харе Кришна, благодарю вас за такое теплое внимание. ჰარე კრიშნა, დიდი მადლობა ასეთი თბილი ყურადღებისთვის. Я хочу задать вопрос, у меня уже есть такая традиция
с чем вы оставите сегодняшнее поле деятельности? მინდა ტრადიციულად დაგიშვათ შეკითხვა, რითი დატოვებთ დღევანდელ ამ საქმიანობის ველს, Что заберете с собой? რას წაიღებთ თან, Чем будете руководствоваться? რითი ხელმძღვანელებთ. Потому что деяния в итоге решают все вопросы. რადგან საბოლოო ჯამში ქმედებები ყველაფერს, ყველა პრობლემას ჭრის. Недостаточно просто изучать Писание. არ არის საკმარისი უბრალოდ წმინდა წერილების შესწავლა. Если мы принимаем Писание как руководство к жизни, у нас есть великий шанс. თუ ჩვენ წმინდა წერილს ვიღებთ როგორც სახელმძღვანელოს ცხოვრებისთვის, მაშინ გვაქვს უდიდესი შანსი. Я благодарю вас и желаю вам большого счастья. დიდ მადლობას გიხდით და დიდ ბედნიერებას გისურვებთ. Ашили Прабхупаде слава. დიდება შილა პრაბჰუპადეს. Если вы можете, пожалуйста, откликнитесь и дайте какую-то обратную связь, с чем вы оставите и что заберете с собой. და თუ შეგიძლიათ დაგვიტოვოთ უკავშირი, რას წაიღებთ, გამოთქვით, რას წაიღებთ თან. Мгм. Да, Тбилиси Темпл – Харе это Кришна, Дани Махарадж Прабhu, это Прабхупандас. Очень было важно то, что вот вы объяснили и привели цитату из Бхагаватам, где Господь говорит, что за ваше дружелюбие я готов исполнить любое ваше благословение. Вот, когда вы начали говорить про любое, еще как-то глубже зашло. Я размышлял над этим стихом раньше. Но вот вы, как всегда, открываете глубину какую-то бездонную, другую. Насколько это для Господа важно развивать дружелюбие. Это по милости Шилы Прабхупады еще. პრაბჰუპადას წყალობით მოხდა ყველაფერი. Спасибо большое, Паржани Махарадж Прабху. За что? Чем будешь руководствоваться? Мне дифирамбы не нужны. Руководствоваться чем буду? Да. Что заберешь с собой? То, что нужно развивать дружелюбие. Для Господа это очень... А как ты собираешься это делать? Размягчать свое сердце, учиться уважать других, почитать других. Это значит признавать их. Это значит, они все окружающие выше нас. Мгм. Только так, по-другому не получится. Уважение означает корень «важ». Значит, ты важнее меня. Я говорю так жестко, потому что у нас есть какие-то отношения. Эти отношения позволяют мне говорить с тобой на этом языке. Я вам очень благодарен, что вы не позволяете мне жить, повинуясь своему уму. Спасибо большое вам. Okay? И все-таки я хочу слышать, что ты заберешь с собой как руководство. Как руководство заберу с собой то, что нужно очень сильно уважать других и ставить их выше себя. Благодарю. Это интересно. Харе Кришна. Спасибо. Еще кто-то, пожалуйста. და ვინმე სურს რომ თქვას Я могу надеяться, что кто-то откликнется, да? Да, пожалуйста. Харе Кришна, спасибо за лекцию. Меня очень вдохновило. Чуть-чуть громче, пожалуйста, если можно. Хвала Санатани Госвами насчет Шримад Бхагаватам. Ага. И когда я буду брать Шримад Бхагаватам, буду вспоминать важность его. Еще вдохновила насчет Экадиши, что она поможет не только мне, но и окружающим соблюдать этот Экадиш. И в комментарии было, или в стихе тоже, про могущество святого имени. Тоже очень сильно.
Когда воспеваем, будем вспоминать тоже про его могущество. Харе Кришна. Благодарю вас. Хорошие акценты, они меня тоже очень сильно взбодрили. Спасибо большое. Еще кто? Пожалуйста. Я обязательно должен быть вымогателем. Все-таки вы можете пойти навстречу. Я могу поделиться еще. Да, пожалуйста, да, да. Да, мне очень понравилось то, что вот по-другому начал смотреть, потому что вы как-то мы привыкли, да, просто сказать, например, ну, какой-то Экадыши, а когда вы прочитали все это, ну, оказывается, все это важно, а мы смотрим, ну, на какие-то детали просто сами собой разумеющиеся, и оказывается, вот эти детали очень важны для нашей жизни, и по-другому начал видеть, что вот на самом деле надо глубже смотреть на все эти вещи. Спасибо Да, я большое. очень благодарен, Гоча. Здесь есть э, один нюанс, да, который я хотел бы очень сильно подчеркнуть жирно. Нельзя быть культурным человеком, общаться и в то же время кушать семечки. Переведи, пожалуйста, это важно. Это же не только твой вопрос, это мой მгм. ответ. პასუხი არის, რომ ვერ იქნება კულტურული ადამიანი, თუ ურთიერთობისას თან ზესუმზირას შეჭამ. Очень важно чувство, ум, разум и душа, чтобы были вместе, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გრძნობები, ჭკუა, გონება და სული ერთად იყოს, включенными. ჩართული. И весь мир отдыхает. და ამ დროს მთელი სამყარო ისუნებს. То есть очень сильно концентрируемся на своем желании. ძალიან ძლიერად უნდა ვკონცენტრირდეთ ჩვენს სურვილზე. Кришна такое желание слышит. კრიშნა ისმენს ასეთ სურვილს. Чистое желание означает полностью жить в этом желании. წმინდა სურვილი ნიშნავს, რომ სრულიად ვიცხოვროთ ამ სურვილში. Это как ребенок. Вы видели, как он лижет мороженое или крем? Он весь в этом. აი როგორც ბავშვი ჭამს კრემს ან ნაყინს, მთლიანად არის ჩაძირული. Очень важно нам научиться точно так же погружаться в свое «хочу». ამიტომაც მნიშვნელოვანია ძალიან, რომ ჩვენ ვისწავლოთ ისევე ჩავიძიროთ ჩვენს მინდაში. Я благодарен, Гоча, за замечание. Есть еще что-нибудь? Я? Да. Да, вот еще, ну, эти вещи, которые уже сказали, Рата Прабhu тоже сказал, там тоже какой, ну, я не задумывался на этом, что вот любви, да, когда вот Кришна говорит, что я могу исполнить свое любое твое желание, и также то, что мы забываем иногда, что, ну, все это реально. И Шрила Прабхупада и вы тоже подчеркнули, что на самом деле мы можем встретиться с Господом, мы можем увидеть Его прям И и это без сомнения. Машу чах, говорит Господь в Бхагавад-гите, в 18 главе. Он говорит, не сомневайся, не беспокойся, доверься. да, вот время от времени наша вера в этом как-то ослабевает, и вы напоминаете нам, что на самом деле это все реально и возможно. Спасибо. Очень благодарен. Спасибо за содействие в этой сегодняшней встрече, Гочан. Я благодарен всем присутствующим, благодарен Прабхупаде, божествам, которые дали свой даршан. Я безмерно благодарен за такое хорошее начало дня. Счастья вам, Ашили Прабхупаде слава. Харе Кришна, благодарю вас всех. Харе Удачи. Кришна, спасибо большое.